Salomi მეგობრებო, სიყვარულის სეზონი დაიწყო და რა გასაკვირია რომ საჩუქრების შერჩევის პროცესში ჩვენც ჩავერთეთ და ასევე ვუერთდებით იმ მარათონს რომლის მიხედვითაც ვამზადებთ პროდუქტებს შეყვარებული წყვილებისთვის, დედაზე მსროლელი შვილებისთვის და არა მარტო მათთვის. დღეს მე გაგაცნობთ მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდის ფილიპსის თავის მოვლის საშუალებებს. როგორც ქალბატონებისთვის, ისე მამაკაცებისთვის. გრძელთმიან გოგონებს ალბათ არეუცხოებად ეს ნივთი. ეს თმის უთუა, რომელიც საუკეთესო ვარცხნილობის შექმნაში დაგეხმარებათ. სამი ტემპერატურული რეჟიმისა და Sense IQ ტექნოლოგიის წყალობით თმა კიდევ უფრო მტკიცე ხდება. მოხმარების პროცესში უთოს ციფრული სენსორი თმის ტემპერატურას 20000 ჯერ ზომავს და იცავს გადახურებას. თქვენ საყვარელ ქალბატონებს ალბათ ყოველთვის ადღაც ეჩქარებათ და თან სულ აგვიანებენ. ეს უთო მათთვისაა, ვისაც დროის მოგება უნდა, რადგან სწრაფი გახურებისთვის მას გამოიცანით, აბა სულ რაღაც 15 წამი სჭირდება. აჩუქეთ ეს ლამაზი და კომპაქტური მოწყობილობა თავისივე თერმო მდგრად ყუთთან ერთად თქვენს ჩაულს და დაიმსახურეთ მათი ბედნიერი ღიმილი. თუ თქვენი საჩუქრის ადრესაც კომფორტი და ყველა პროცედურის სახლში ჩატარება უყვარს, 8000 სერიის ეპილატორი გაუხარდება. ეს არის მსოფლიოში პირველი ეპილატორები კერამიკული პინცეტებით. Double action ტექნოლოგიის წყალობით გრძელი კერამიკული პინცეტები მოძრაობს სინქრონულად და იღებს ნებისმიერი სიგრძისა და სიმკვრივის თმას. ამიტომ თქვენს ქალბატონს სასურველი რეჟიმის მოძებნა არ გაუჭირდება. ეს საჩუქარი უსიამოვნო სიურპრიზებს არ გიმზადებთ, რადგან მისი პინცეტები დამზადებულია ჰიპოალერგიული მასალისგან, ადვილად დასრიალებს კანზე და ქალების 91%-ის აზრით სასიამოვნო შეგრძნებასაც კი იწვევს. ეპილატორი ლამაზი, კომპაქტური და ადვილად მოსახმარია, რაც გოგონებისთვის დამითახვით რომ მნიშვნელოვანია. ცხადია, თქვენმა საყვარელმა ქალბატონმა სახლიდან გასვლამდე ჯერ სასურველი ვარცხნილობა უნდა შეარჩიოს და ქათინაურობით დაიმსახუროს. თუ ბოლო მომენტში მომზადება მას ჩემს თავით ხასიათში აქვს გამჯდარი, მსლავრი თმის საშრობი აუცილებლად გაუხარდება. ხოლო თუ რომანტიკულ პაემაზე ან მეგობრებთან შესახვედრად ეჩქარება, 2300 ვატიანი რეჟიმი აჩქარებს თმის გაშრობას 20%-ით. ამოდელის თერმოშილდ ტექნოლოგია უზრუნველყოფს თმის მაქსიმალურ დაცვას სითბური დაზიანებისგან ჰაერის ტემპერატურის აქტიური კონტროლით ოპტიმალურ დონეზე. ეს მოეწონება ყველას, ვინც თმის ხარის ხზე სრულავს. ბუნებრივია სიყვარულის სეზონზე მამაკაცები ძალიან საჩუქრებს საყვარელი ქალბატონებისგან. რატომაც არა. ამიტომ თუ თქვენს რჩეულს წვერის მოვლა რუტინა აქვს ქცეული, 7000 სერიის წვერის აპარსი უნდა აჩქოთ. ის შეუფერხებლად სრიალებს კანზე, უადვილებს პარსვას, სამი დღის გაუპარსავ წვერსაც, ამიტომ ხშირად პარსვის გამო თქვენი მეწყვილე ცუდ ხასიათზე აღარასდროს არ დადგება. საპარსი მოწინავე skin IQ ტექნოლოგიით აღჭურვილი, ასევე საპარსის თავებსა და კანს შორის დამცავი საფარია, რომელიც გაღიზიანებისა და დაზიანებისგან დაიცავს თქვენს პარტნიორს. მათ შეუძლია სახეზე ნაკატრები უკვე წარსულსაც კი ჩააბაროს. თუ თქვენს ადრესაც სუფთად გაპარსვა უყვარს, ეს ახალი ჰიბრიდული წვერსაპარსი მოეწონება. ის სუფთად პარსავს ნებისმიერი სიგრძის წვერს. სხეულსა და სახეზე ასწორებს 14 სხვადასხვა სიგრძის თმას, ამიტომ მოხიბლოს ესთეტიკის მოყვარულებს. ტრიმერის მოხმარება შესაძლებელია ყველგან, თუნდაც სარგიწის საშხაპეში, რადგან მისი კორპუსი სრულიად წყალგაუმტარია. ნებისმიერი მიმართულებით თმის კომფორტულად შესასწორებლად გამოდგება სტაილერის ტანის სამაგრი, რომელიც 3 მმ-იანია, ხოლო მგრძნობიარე უბნებისთვის საპარსის დამცავი. კომპლექტშია დანების ორი პირი, ერთი სახისთვის, მეორე ტანისთვის. თქვენს ადრესაც საჩუქრის მულტიფუნქციურობა ძალიან გაუმარტივებს ყოველდღიურობას, უჟანგავე ფოლადის დანამოქმედია 4 თვის განმავლობაში და ხანგრძლივ გარანტიას პირდება მამაკაცებს. მამაკაცების უმრავლესობას თქვენს ხომ მეთანხმებით, რომ არ უყვარს სალონში სიარული და დროის კარგვა. თუ თქვენი პარტნიორიც ასეთია, აჩუქოთ მას 5000 სერიის თმის მანქანა და ის სახლში მოიწყობს სალონს. ამ მოდელის სავარცხლის კონსტრუქცია უნიკალური Trimming Flow Pro ტექნოლოგიის წყალობით საშუალებას აძლევს მოჭრილ თმას ჩამოსრელდეს დანისპირებიდან და არ ჩარჩეს სავარცხელში. ამიტომ პროცესის დასრულების შემდეგ ზედმეტი წვალება აღარ მოუწევს თქვენს პარტნიორს. არ აქვს მნიშვნელობა საჩუქრის ადრესატი გრძელ თმას ატარებს თუ მოკლეს. მოწყობილობას აქვს Dual Cut ტექნოლოგია, რომელიც აღჭურვილია ორმხრივი საჭრელი ელემენტით. უზრუნველყოფს ყველაზე გრძელი და სქელი თმის
შეჭრასაც თან ძალიან მოკლე დროში. თანადგარს აქვს უჯანგავი ფოლადის პირები, ასე რომ მას არ მოუწევს მათი გალესვა. ამ საჩუქრით თქვენს რჩეულს 28 სხვადასხვა სიგრძის ვარცხნილობის შექმნა შეუძლია და თუ მრავალფეროვნება და ექსპერიმენტები უყურს, ნამდვილად არ მოიწყენს. Შერჩეთ ფილიპსის ტექნიკა თქვენი საყვარელი ქალბატონებისთვის თუ მამაკაცებისთვის. აჩუქეთ პოზიტიური ემოციები ერთმანეთს. დეტალებისთვის კი ესტუმრეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს, მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.